უამრავი მათგანი მოგვიანებით შემოგვიერთდება და სურს დავიწყო ძალიან მნიშვნელოვანი თემის განხილვა. ეს დღეებია არ წყდება კორუფციის ლობირება საქართველოში, ის რომ ფაქტია, უკვე დადებული ფაქტია, რომ ამხელა თანამდებობის პირი მაგალითის მიმცემია ირაკლი ღარიბაშვილი დაუდასტურებელი ქონებით შავად პირადი დასვენებისა და პირადი კეთილდღეობის მოწყობის. აგერ მაგალითად ეს არის საყოველთაოდ ცნობილი ფაქტი, საბჭოთა კავშირი იქნებოდა თუ ამერიკის შეერთებული შტატები უცხო ქვეყნის აგენტებს იჭერდნენ იმითი, რომ ან მაგარ მანქანას იყიდნენ, ან მაგარ დასასვენებელ ადგილზე წავიდოდნენ და ასე შემდეგ. ახალი კი არაფერი არ არის. ეს არის ყველაფერი კარგად აპრობირებული მეთოდი ხალხის ხარჯზე ღალატით საკუთარი კეთილდღეობის მიღების. და ნაცვლად იმისა, ჩვენ საზოგადოების ფართო მასებმა მივიღოთ ამასთან დაკავშირებით ადეკვატური რეაქცია, იმიტომ საზოგადოების მდგომარეობა რამდენად ჯანსაღია ის ყოველთვის მოწმდება და ფასდება იმითი თუ რა რეაქციებს გამოავლენს ის ასეთ ანტისახელმწიფოებრივ საქმეებთან დაკავშირებით. პირიქით, მაღალი ინსტანციების პირებიდან, როგორც არის საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები, როგორც არის მაგალითად სახელმწიფო უშიშროების სამსახურის თანამშრომლები, როგორც არის იქ ქართული ოცნების თავმჯდომარე პირები ვინც არიან, ხო? პირდაპირ ჩამოთვალოთ ძაღლები, ვინცაა კობახიძე, ეგრეთ წოდებული ვიღაცა ვოლსკი, აგერ ის მდინარაძე, ნაცმოძრაობის ყოფილი პროკურორი, გამოდიან და იძახიან იმას, რომ კალაძე კიდე მერი, გამოდიან და იმას იძახიან, რომ აქ ჩვეულებრივი მომენტია, იქ რომ სააკაშვილის დედას გადახედო, ისეთი ბრენდები აცვია, გადაწონის ღარიბაშვილის ეგრეთ წოდებულ ვოიაჟ ვიზიტს და ასე შემდეგ. მე მესმის და ვინც სააკაშვილს გააправებს, ყველა მისი დედა შევეცი რა, მაგრამ რატო ხდება ღარიბაშვილის ჩაჯმის შედარება მანდამაინც სააკაშვილთან? რატო არ შეიძლება ამის აქციელი დაუპირისპიროთ პირდაპირ კანონს და კანონ ქმედებარე ქმედებას და აქტს და მიუსაბამოთ ამას თავისი მუხლი, რაც აქ იმ წესიერ საზოგადოებაში ეს კორუფცია, დაუდასტურებელი ქონების აკეთიკე ტრიალი და ამას ეკნებოდა ძალიან მკაცრი რეაქცია. ჩაერთი მოდი რა, ძალიან მარტივი იმითი განვიხილოთ, ეს ჩუბინიძე რო გამოდის და აპრავებს, რომ თითქოს ღარიბაშვილის მამამ გადარიცხა ეს ყველაფერი. რას ქვია, როგორ ხდება ეს? შეიძლება ვინმე ამიხსნას, მართლა მაინტერესებს ოღონდ. მართლა მაინტერესებს ოღონდ, როგორ შეიძლება პენსიონერმა საქართველოში, სადაც 200 ლარიც არ არის პენსია, დააგროვოს 34,000 ევრო და გამოიყენოს ის ასე უსინდისოდ და უნამუსოდ. ჩემამდე ეს არ დადის. სად ქონდა პენსიონერს ამხელა ფული? ძალიან მარტივი შეკითხვა და მე ამ შეკითხვას ვსვამ. პატიოსან პენსიონერებს საქართველოში 34,000 ევროზე ოცნება არ შეუძლიათ, ხო ხართ თქვენ საოცნებო მთავრობა? რამდენი წელიწადია ხელისუფლებაში ზიხართ, გარყვნილი ნაცმოძრაობა რაც წავიდა, უკვე გააორმაგებთ იმ დროს. და ქართველ პენსიონერს ენატრება მისი დასამარხი ფულზე ფიქრი. რეალობა ესაა ჭეშმარიტება. და თქვენ რას აკეთებთ? ნაცვლად ამისა, აკეთებთ იმას, რომ დასცინით საზოგადოებას ღარიბაშვილს, თურმე აგერ მამიკომ გადაუხადა ყვერებიანი ბიჭი არის ირაკლიკო და ირაკლიკოს გადაუხადა მამიკომ ფული. ლექსი თქვა და შეხტა სკანზე და ამან ფული მიცა. ტრუსიკში ჩაუდო. ძალიან არაადეკვატური ქმედება. და უფრო არაადეკვატური ქმედებაა ის, რომ აცხადებს ამხელა თანამდებობის პირი ის იბერა ივანიშვილის ტრაქს რო წმენდა. პატარა ბიჭებს რო დაძდებდა იქ გასალახად ქალაქში ეს ანზორ ჩუბინიძე. ეხლა რო სახელმწიფო სპეცსამსახურის დაცვის უფროსად როზია ის ახრანიკი ივანიშვილის. სინამდვილე შეგენი ახრანიკები არიან ივანიშვილის, რომ კერძო პირმა გადაიხადა ფული ისიც პენსიონერმა მამიკომ. ის რო გავიარეთ, რომ პენსიონერი ადამიანი ამას ვერ შეძლებდა, ფაქტია და მეორე კიდე ის როგორ შეიძლება სახელმწიფო ბორტის აღა ვინც არ იცის ეს ფაქტი, მე კიდე ერთხელ განვმარტავ. ამაზე ვილაპარაკებ ძალიან ბევრჯერ რა. სახელმწიფოსთან დაკავშირებული საკითხები, მით უმეტეს რომელიც ეხება სახელმწიფო თანამდებობის, მაღალი თანამდებობის პირებს, ყოველთვის არის საიდუმლო და მათი მომსახურეობის სფეროში გაწეული, ექსპლუატირებული ტექნიკის შესახებ ინფორმაცია არის თავისთავად საიდუმლო, არათუ ვინმე შეუძლია ის დაიქირაოს. და ესეთ ბორტს, ანუ თვითფრინავს, ხო, ენიჭება ლიტერი, ეს არის ლიტერი ნიშნავს სახელმწიფო მნიშვნელობის ფრენის აღნიშნულ სიმბოლოს და ის ყოველთვის კონტროლდება
მისი ფრენა როგორც შეიარაღებული ძალების სარადარო სისტემებიდან, ისევე დაცული არის საჰაერო თავდაცვის სისტემებიდან და აი არ წავყვები ეგ საზოგადოებას ნაკლებად დაინტერესებს, მაგრამ ის ხარისხი უსაფრთხოების, ხო? რა დონეს მოიცავს მათი ფრენები და მათი მგზავრობა აქეთ-იქეთ, რომ დაახლოებით წარმოდგენა გქონდეთ რასთან არის საქმე და კერძო პირს ისის პენსიონერი შეუძლია თურმე აი ესე მარტივად მოკიდოს სახელმწიფო საიდუმლოებებს ხელი და ჯიბეში ჩაიდოს და წავიდეს და წამოვიდეს. და უფრო ვარესაც გეტყვით რა აგერ ახლა კალაძის ის მონაკვეთი ანახეს, ნაკლებად მაინტერესებს ამას, რომელი ტელევიზია გააშუქებს. საქართველოში არც ერთი ტელევიზია არ არსებობს, რომელიც ხალხისაა და ერთმანეთის ცოდვებს თუ აშუქებენ, იქედან ანალიზის გაკეთება შეიძლება უკვე. ხო და გამოდის ეს კალაძე და იძახის, რომ მე რაო მე ჩვეულებრივ შემიძლია ეგო გავაკეთო, სამთავრობო ბორცზე ფული გადავიხადო და დუბაიში წავიდე, ტრაკი დავდო, დავასვენო, ჩემი ცოლი წავიყვანო, ჩემი სიდედრი წავიყვანო, ჩემი ბიძაშვილი წავიყვანო, ერთხელ მეც გამიკეთებია, ორჯერ მეც გამიკეთებია, აგერ სამჯერ ოთხჯერ სხვას გადაუხდია ეს ფული. ეს არ არის ნორმალური. ოღონ მართლა არ არის ნორმალური რა. ეს არის ყველაზე დამამცირებელი ფაქტი, რაც შეგიძლია შენი საზოგადოების წინაშე ჩაიდინო. ეს არის საზოგადოებისთვის სახეში შეფურთხების მცდელობა, ხალხო. აი მე მეორე კიდე რა, არგუმენტად რომ იძიებს ნაციონალურ მოძრაობას. ეს კიდე ერთი ფაქტი იმისი, რომ თქვენ ნაციონალურ მოძრაობაზე უკეთესი ოპოზიცია არ გჭირდებათ. თქვენ ვიღაცას ხო უნდა შეედაროთ. თქვენ ჩემნაირ ადამიანებს და ბევრ ჩემნაირ ტიპებს როგორ შეედარებით, როცა გყავთ ნაციონალური მოძრაობა. ეგ ზოგი რო გამოდიხართ ეხა ნაცმოძრაობის ნარატივები და შენ საქმე მეტი არა გაქვს ასე. ხო, კი, ჩემ პირად დროს ვკლავ იმისთვის, რომ ჩემი ერისთვის სასარგებლო და ცხადი იყოს ყველაფერი. ამას ვაკეთებ. მაგრამ ამაზე საუბარი არ მინდა. მხოლოდ ეს არის პასუხი იმისთვის, რომ თქვენ ნაცპროპაგანდონებმა, თქვენ აბიჭურებმა, თქვენ. ხო? ერთხელ და საბოლოოდ იცოდეთ, რაში მდგომარეობს ჭეშმარიტება, რაში მდგომარეობს სიმართლე და არა ის, როგორც თქვენ მღერით უსინდისობას. და ამის ლაპარაკი რომ თურმე დროის დიდი მოცალეობის ბრალია, ამის ლაპარაკის თქმეს თურმე საქმე მეტი არაფერი არა აქვს და ასე შემდეგ. მე ევროპაში ვცხოვრობ, აქ თითო წუთი დათვლილია, თითო წუთი ღირებულია. და ყველა ჩვენი საქმე გვაქვს, მაგრამ სამშობლო დგას უპირველესად. და აქაც მითო ვიმყოფები და არა იმიტომ რომ ჩემი პირადი სიამოვნებების გულისთვის წამოვედი, დევნილი ვარ მე პოლიტიკური ნიშნით, აღიარებული საფრანგეთის მიერ. და ჩემგან ამ საქმის კეთება და ამაზე ლაპარაკი დროის მოცალეობის ფაქტორი არ არის. ესაა ვალდებულება ჩემი. ჩემი სამშობლოს წინაშე, როგორც სამხედრო ოფიცრის, როგორც მოგალაკის. და ძალიან ბევრჯერ გამოგიტანთ ამაზე განაჩენს. იმიტომ ძალიან უსინდისოდ იქცევით. თქვენ ბევრჯერ გადაასწარით ნაციონალური მოძრაობა, თქვენთან უკვე ანგელოზები არიან. და რას უყურებთ? გრიფი აეხსნა თავდაცვის სამინისტროში მომხდარ ფაქტს, როგორ დადიოდა სააკაშვილი. გავიგეთ, რამდენი წელიწადია სააკაშვილი აღარაა ხელისუფლებაში და ხოზის ის ციხეში. ხოზის ის ციხეში. ახლა გამოდიხართ და ამას მითო ლაპარაკობთ, რომ ასე უთხრათ იმას, რომ თუ წყნარად არ იქნება მაგ შენი გუნდი და ეგრეთ წოდებული შენი ნარატივჩიკები, დედას მოგიტყნავთ მაგ წლებზე კიდე ზევიდან წლებს დაგიმატებთ. აი თურმე თქვენ რაში გჭირდებათ? საზოგადოება, ხალხი და სამართალი. როგორ შეიძლება სამართალი ვიღაცის პედალირების და ინსპირაციის წყარო იყოს ხელისუფლებაში დასარჩენად? სამართალი იმისთვის არის, რომ აღსრულდეს. სამართალი იმისთვის არის, რომ კანონი იყოს მისი გარანტი საძირკველისა, ხო? და თქვენ თურმე ამას ხმარობთ ისთვის, იცი, ჩუმად იყავი თუ არა მაგ კიდე მოვალ, ბაბაია კანონი. მე თქვენ დედებს შევეცი თქვენსას ქართული ოცნება. როგორ შეიძლება სახელმწიფო გრიფებთან ასე თამაში? რამდენჯერ უნდა ივაჭროთ სახელმწიფო გრიფებით, მაგრამ ივანიშვილია თქვენი პატრონი. ყველაზე დიდი ვაჭარი, ვინც ოდესმე სადმე მეგულება. აი ეს ადამიანი, ეს ნაძირალა გამოსული აი ამ საზიზღარე იმიდან, რა ქვია, წარსული საბჭოური აზროვნებიდან, სადაც ყველაფრის კომპრომეტირება შეიძლება კგბ-ს მეთოდით. არ შეიძლება ყველაფრით კომპრომეტაცია, ყველაფრით თამაში არ შეიძლება. მაგრამ რა კატეგორიაც ახართ თქვენ მოყვანილები, ნუ ისახართ და ისახართ და სხვანაირად არ შეიძლება. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ქართული ოცნება ძალიან ბევრ ფაქტს ინახავს, არაძლევს სამართლებრივ მსვლელობას. როგორც არის მაგალითად თავდაცვის სამინისტროს ეპიზოდები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდები. იქ არანაკლები ხდებოდა ვიდრე ნებისმიერ ციხეში. მათ შორის მილიარდამდე ბიუჯეტი ჰქონდა თავდაცვის სამინისტროს. მინდა იცოდეთ.
მინდა იცოდეთ და ეს ბიუჯეტი ყველაფერი გაიფქნა და გაიფშნა მაშინ ნაციონალური მოძრაობის ხარჯში და მარტო ერთი რეისით 50 მილიონი ევრო გამოიტანეს თავდაცვის სამინისტროდან, როდესაც ხელისუფლება შეიცვალა. ეს ფული ყველაფერი ევროპაშია წამოსული. მინდა იცოდეთ, ეს არის ქეში ფული. და ამათ სახელებზე ნაყიდია უძრავი ქონება და ისინი ელოდებიან ნებისმიერ დროს დაახურდავონ ეს ფული და გამოიყენონ პოლიტიკური ავანტიურისთვის. ამის შესახებ სრული ინფორმაცია აქვს ნაციონალურ მოძრაობას. და არა მარტო ამის შესახებ, ერთი ტანკი 2007 წელს ნაყიდი, 2006 წელს ნაყიდი უკრაინიდან, სადაც ჩვეულებრივი უარგისი ტექნიკა იყო, სადაც მოტორებში იყო ამოსული ნაგავი და ომის დროს საერთოდ საბრძოლო მოქმედებაში მონაწილეობის მიღება ვერ შეძლო, პლაცზე როგორც იყიდეს, ისე გაჩერდა. და უკრაინელები ყავდათ კიდე იქიდან ჩამოყვანილი $100 უხდიდნენ თვეში, რომ თითქოს რემონტი გაეკეთებიათ ამ დაჭრილი უარგისი ტექნიკის. ხო? გადააბარეს რუსეთის შეიარაღებულ ძალებს და გადაიყვანეს აფხაზეთში ჩაუტარეს რემონტი და უკვე საქართველოს საწინააღმდეგო და ისინი მომართული. და ამაზე ყველაფერზე დაკითხულები ვართ, ამაზე ყველაფერზე ჩამორთმეული გვაქვს ხსნა განმარტებები. პროკურორი მე პირადად მელაპარაკებოდა იქ, თავარი პროკურორის მოადგილე სხვადასხვა წლებში. და ჩაჯმული, სახეწართმეული, საერთოდ ხო არ არსებობს, ამათ სამხედრო პროკურატურა არა აქვს. ეს სამოქალაქო ტიპები, რომლებიც ჯარში არ არიან ნამსახური, ჩვეულებრივი ყელეები. და ამ ყველაფერს ასე აკონსერვებდნენ, ადებდნენ გრიფებს და მალაოდნენ. როგორ იყიდებოდა მე ჩვენ შეიარაღებულ ძალებზე ნაყიდი ტექნიკა, საერთოდ არ შემოდიოდა ზოგი საქართველოში ესეთი საბუთები იქნა მოპოვებული და გადაცემული ჩვენგან პროკურატურის მიმართ. ზოგი იყიდებოდა სირიაში და ზოგისა. როგორ შეიძლება ნაციონალურ მოძრაობასთან რბილი ლაპარაკი, მაგრამ ამათ ეს ნაციონალური მოძრაობა ჭირდება საკუთარი ცოდვებისთვის, ხალხო. ახლა უყურებ ამ იმის საუბარს, ბიჭო, ეს ვინ არის, ეს ნაბიჯვარი, ეს ნაცმოძრაობის ყოფილი პროკურორი რო არის, ეს დინარაძე. რა სისულელებს ლაპარაკობს? რატო არ შეიძლება რომ საზოგადოებამ ეს ნაბიჯვარი გამოვიყვანოთ და გავთხაროთ ტრაქში სარი, როგორც აღმაშენებელი აკეთებდა ამას და ავწიოთ ყველას დასანახად. ან ეს ვოლსკი ოფიციალური ნარკომანი, ოფიციალური გაჩათლახებული ნარკომანი, რომელსაც რო არ მიუტანონ სახში მისი დოზა, უბრალოდ მეორე დღეს ვერ გაკაჩავს. ნარკანზე რო ცხოვრობს ნახევარი პარლამენტი. და ჭირდებათ ეს იაგო ხვიჩიები და ისი მაგაზე კიდე ცალკე ვილაპარაკებ, რა ნარატივებს ხმარობს ეს ხელისუფლება. ეს საქმე ქართულ ოცნებას არ უნდა შერჩეს. ამათმა გააკეთეს კიდე ერთი სერიოზული კორუფციული ლუსტრირებული საკუთარი თავის ლუსტრაცია გააკეთეს. ხალხო, ქვეყანას უჭირდა სტიქიებზე ხდება ჩვენ ქართველი ერს გჯის ღმერთი. პირდაპირ გეტყვით ამას რა. გჯის ღმერთი ჩვენი ცოდვებისთვის. ჩვენი მდუმარებისთვის გჯის, იმიტომ ყოველთვის დუმილი ოქრო რჭეული არ არის. აგერ რაჭაში ამხელა ტრაგედია მოხდა, ამხელა უბედურება მოხდა. და 3 საათი დაჭირდათ იმისთვის, რომ დაჟანგული თვითმფრინავი დაეკოქათ. და ხალხი იქ მიწაში ხრჩობოდა. საწოდავი ხალხი. და ამათ ერთი ზარი ჭირდება თურმე სამოქალაქო პირს ვიღაცას. ტარიელა ღარიბაშვილს, ღარიბოვის მამას, ღარიბი ხალხის მდიდარი პრემიერის მამას. სამთავრობო ლიტერი დაკოქოს და საკუთარი კუდი კვერცხებიანი ბიჭი მის ფუჩურაცოლშვილთან ერთად გადააფრინოს ჰამბურგში და ჰამბურგიდან მერე უყიდოს პირველი კლასის ბილეთები და გაუშვოს ამერიკაში. ეს არასერიოზული გაუგონარი შემთხვევა არის. ამას გამართლება არ გააჩნია. მე არ ვიცი ხა ვითი უნდა გაправდეს ეს ძალიან ბევრი ტროლი არის გამოშვებული და ძალიან ტროლი ბრძოლობს დღეს საზოგადოებრივი აზრის შესაქმნელად. საზოგადოება ხო არ არის, მაგრამ იმ ხალხის მოსატყუებლად რა. აუ პრემიერია და ვიღაცა ხალხის მუშა ხო არა, შენ დედაშევეცი პრემიერი რო არის, საკუთარ ხალხს უნდა უყურებდეს და მის ნაბიჯებს უნდა ითვლიდეს და მის გაჭირვებაში უნდა ცხოვრობდეს და ამის მერე არ გაუჩნდება სხვა ქვეყანაში кейფის სურვილი.
ესა ჩვეულების სახელმწიფო მოვალეობა, როცა არ მოდიხარ შენი საზოგადოებიდან, როცა ვიღაცის ბანკიდან მოდიხარ, ხო? ძალიან მარტივად ხურდავდება შენ ცნობიერებაში საზოგადოებრივი გაჭირვება და ერის გაჭირვება. ჯერ რა ამერიკებოდა, როცა ამხელა ტრაგედიები იყო მომხდარი ქვეყანაში, კაცო. და ეხლა გამოდის და იმას საკუთარი თავის ის უნდა, რა ქვია, რეაბილიტაცია საზოგადოებაში და იმას ყვირის, რომ აუ სტუდენტებს ვისაც გადასახადები არ ქონდა ეს ყველაფერი გაუნულდებათ და არ შეიძლება ასე რა. ეს სიტუაციას არ შეცვლის ის რაც გააკეთა. და მეორე შემთხვევა კიდე რომ ვინც გურიაში კიდე მიუსამძიმრებ მე ამ ადამიანებს ვინც დაიღუპნენ თავისთავად. რთულია რა, თავშივე ვთქვი რომ ჩვენ ქართველებს ღმერთი გვჯის, როგორ შეიძლება მამამას გამოგვლიჯა ანგელოზივით ბიჭი მეწყერმა ხელში. ჩვენი დუმილისთვის, ღვთის წინაშე. და ბინებს უყიდი და ასე ვიზამ და ისე ვიზამ. კარგად ვიცი ჩვენ ტოლთა და განსახლების სამინისტრო რა კორუფციებს ეწევა და როგორ იყო იქ სუბარის დროს კიდე ხალხი დაჭერილი და სუბარის დასაჭერია კიდე თქვენი ეგრეთ წოდებული ოპოზიციონერი იქ გეოსტრატეგიული იმაში რო ყავთ ნარატივში ჩამჯდარი ეს ნაბიჭვარი ახალაიას ყოფილი უფროსი სოზარ სუბარი ლოთი და პლუს ამას პედერასტი აღიარებული ვასილ მაღლაფერიძის საყვარელი ეს საზოგადოება ვინც არის იცის ისა ცოდვა თუ არა მე რო ვიცი ზუსტად გიჯენთ ამ ანალიზს პრობლემა კი არა მაქვს $10,000 ეკვივალენტის ლარს აძლევენ ამ გაჭირვებულ ადამიანებს, ვინც სტიკის ზონაში იმყოფება რა. და ესეთი ბევრია. და თვითონ $10,000 აი $10,000 ერთ მგზავრობაში არ ყოფნით ხალხო 34,000 евро ერთი თვითმფრინავით გადაფრენა დაჯდა, მაგრამ მაგის ოჯახის მარტო იმაში ჰამბურგში. და გამოდის ახლა და გულის ამრევად კიდე ეს ღარიბაშვილი ეს ნაბიჭვარი რა ვიცი რა დავარქვა ამას მე არ ვიცი. იმას იძახის რომ ისაო რა ქვია $20,000 ლარს დაურიცხაო ვინცო მოკვდაო ამ ტრაგედიებში რა აი როგორია მისი 20,000-საც შეფასებული ხართ და მორჩა აი და აპაი და აი ესაც სიმართლე მაქსიმუმ ისიც რატო იცი ძალიან სერიოზულად ატყდა ამბავი თუ არა რეალობაში აგერ ჯარისკაცი გივი მელაძე რო დაიღუპა სიცოცხლის დაზღვევა ეკუთვნოდა 8,000 არ მიუტანეს დედამის დღემდე. მის მარტო ხელა დედას. იმიტომ რომ იციან იმ მკვდარს ერთი დედის მეტი პატრონი არავინ არ აყავს. და ხელისუფლებაში მოსულები ეს კობალაძეები, ყარყარაშვილები, მარყარაშვილები ესენი ერევიან ამ გასაცოდავებულ ქაოლს. მე რა ერთი შვილი ყავდა, აღარ აყავს და всё ვინ იტყვის, ვინ ილაპარაკებს ამ ამბავზე. სამაგიეროდ იქ სტიკის ზონაში ტრაგის ჩაწევა არეზარებად, რომ ვიღაცამ მერე თქვას, რომ ილაპარაკოს, აუ, გმირი ვეტერანები იქ იყვნენ ჩასული. ყველა ინსტანცია ოკუპირებულია. თავდაცვის სამინისტრო, ვეტერანთა დეპარტამენტი, ეს ყველაფერი, ეკონომიკის სამინისტრო, ტოლთა და განსახლების სამინისტრო და ასე შემდეგ. საკუთარ ქვეყანაში ჩვენ თვითონ ვართ ტოლვილებად ქცეული. მე ძალიან ბევრი მინდა ვილაპარაკო სხვადასხვა დანაშაულზე, ფაქტობით მეწოდება ყველაფერი. ქვეყანა ის ინდონეზია დაცემული რომ პედოფილია ჩაულებრივ მეფობს და უცხო ქვეყნის მოქალაქეები 13 წლის ბავშვებს ყიდულობენ ამ რედისონებში და იმაში. მე მაგაზე ცალკე ვილაპარაკებ. მე მაგაზე ცალკე თემა მექნება. და რა დამოკიდებულება აქვს ამასთან პოლიციას, რა დამოკიდებულება აქვს ამასთან შინაგან საქმეთა სამინისტროს. მე ამაზე ცალკე მექნება ლაპარაკი. და გამოდის აქ ბევრი და იმას მეუბნება რომ აი თუ მაგარი ბიჭი ხარ ერთი ჩამოდი და ილაპარაკ მე რომ აქ ვიყავი და მე რომ აქ ვაკეთებდი თქვენი დედა შევეცი თქვენი გინდა თავდაცვის სამინისტროსთან გინდა ლომჯარიას ინსტიტუტთან მაგაზე კიდე ცალკე მაქვს ლაპარაკო გინდა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან გინდა უშიშროების სამინისტროსთან სად იყავით ბიჭო თქვენ ეს ნარატივჩიკები ეს მინისტრები მინისტრის მოადგილეები უკანალში შემქონდა მაგათში ხელი და ისე გამომყავდა სწორნაცლავით გარეთ სად იყავით ნებისმიერი თქვენგანი? რა უნდა მექნა მეტი? აფხაზეთის ომის დროს 7-8 წლის ვიყავი და ვერ ვიქნებოდი. იქ და 2008 წლის ომის დროს მე ვიყავი იმ ომში მივიღე მონაწილეობა და ნეტა არ მენახა იქ რაც მოხდა. და იმის მერე კიდე იმის არ იყოს, მართლა ბრეხტს რო აქვს ნათქვამი, ომი დამთავრდა და მშვიდობის გეშინოდეთო. მშვიდობის მერე უფრო ვარესი იყო ვიდრე იმ 8 დღიან ომში. ეგ არის სიმართლე. დღეს საქართველოში ყველა ომზე ძლიერი ომი მიმდინარეობს. და ეწირება ამას საქართველოს მოქალაქეები და ეს ნაბიჭვრები ესენი რა.
რაც უფრო მეტი ემიგრანტი გავა ქვეყნიდან, მოსახლე გავა ქვეყნიდან, მით უფრო კაია ამათთვის. და გამდიდრებულები ასე ნარკოტიკის ბიზნესი აქვთ. ჩვეულებრივი ტრაფიკი აქვთ რა, შემოსავალი აქვთ, სერიოზული ტრაფიკი აქვთ. და ამ ტრაფიკზე აწყობენ თავის კეთილდღეობას. ნარკოტიკით ვაჭრობენ რა. გომელაურის უწყება პირდაპირ ჩაბმული არის პედოფილიის წახალისებაში, მე ამის ფაქტებს გამოგიტანთ მალე. და პირდაპირ არის ჩაბმული ნარკომანიის წახალისებაში. ძაღლობის წამალი ეს კიდე ჯერ მე საქართველოში რო ვიყავი, იქიდან მოყოლებული იყო. და ვიღებ მე ამ უწყებებიდან რა ამ სიბინძურიდან ვიღებ ინფორმაციას რა ხდება. და ყავთ ელიტარული ბარიგები, როგორც არის ეს ეგრეთ წოდებული მსახეობები. წურწუმიას ქმარი და აი ესეთი როჟები. მე რაღაც გააკეთებინი ხმაურიან თემებს და ვითომ იქ უკრაინის მოქალაქე დაიჭირეს და საკუთარი თავის გასაправებლად აი რატო აქვს ესეთი კონსერვატიული მიდგომები უკრაინის მიმართ და რაღაცა. უკრაინასთან კიდე ცალკეა სალაპარაკო და მაგ პოლიტიკაზე ცალკეა სალაპარაკო, რასაც იჯვამს ეს ხელისუფლება და რასაც იჯვამს საერთოდ ეს მთავრობა. და წესიერად არ არქმევს ყველაფერს თავის სახეს დაწყებული 2008 წლის ომის დროიდან უკრაინიდან მოღალატეობრივად გამოყიდული ტექნიკა, აკრო საბოტაჟზე წავედით. მაგაზე დუმს ჭირდება ეს კომპრომატი ახლა ღარიბაშვილის თემასავით ამოაგდებს და ეთყობა თუ ვინმე შეეხება მე იტყვის დადებს ამ ფაქტებს. რაც მოგვივიდა. როგორც შეეწირა ჩვენი ბიჭები უკრაინიდან გამოყიდული ტექნიკის უარგისობას. ეს ყველაფერი გამოძიებულია. ეს ყველაფერი ფაქტებით დევს. ეს არაა მონაჭორები რა. აი ამ ხელა საქმეებია ბატონებო, შექმნილი თქვენ შეიძლება არ გინახიათ და მე მაგ ეს გრიფული საქმეები ნანახი. და პროკურატურას ხელში აქვს ყველაფერი მიცემული. და ზოგიერთმა ეგრეთ წოდებულმა ჟურნალისტმა ტელეფილმები გადაიღო ჩვენების საფუძველზე და მე ქართულ ოცნებას მიყიდა და დღეს პრესკლუბები აქვს. და ქართული ოცნების სამსახურში დგას და მისი დაკალები ეგრზიან იმაში რა ქვია ღარიბაშვილის პრეს მდივნებად. ყველაფერზე იქნება სალაპარაკო და იქნება ძალიან სერიოზულად. ეს ახლა რო უკვირს ბარეორს ნინო გიორგობიანები და ისინი. ვინაა ნინო გიორგობიანი? ეს მოსაკლევია საზოგადოებაში სერიოზულად. მისი პირველი ქმარი ძალიან მძიმე ვითარება რაღაცა ბუნდოვან ვითარებაში მოკვდა არ ვიცი თუ თავი მოიკლა. შემდეგ კავარნაია ჟენშინა ხდება სხვადასხვა აი ძალოვანი უწყებების პირი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ამათი მეპირი, ამათი დედაშევეცი და მე მქონდა ამასთან ლაპარაკი რა, ფაქტებით და მტკიცებულებებით ბევრჯერ გამომიტანია მე ეს. და მე ასაჩივრებს უწყება რომ თითქოს ეს მიდევნება თვალთვალია რაღაცა და სპეციალურად ბლოკავენ ამ ორწუთიან ვიდეოს მასთან სატელეფონო საუბარი რაც მქონდა ჩაწერილი. და რეალობაში რა ხდება, იცით? ფაქტებს უდებდი რომ აი ამ საყვარლებით რომ მუშაობენ და იმით რომ მუშაობენ და ნუ შეუფერებელია ყველანაირი ცივილური სამყაროსთვის ამათი ქმედება. და ვეუბნები რომ შენ ქმარს რომ ჩაუგდოს ვინმე თავისი შიშველი სურათები მეთქი რა. რა აზრზე იქნები ამ ყველაფერ და ჩაჯმული ეს დედამოწნული. ამან ლიჟბი ფული წაიღოს და გეგენი ნაბოზრები გააპრაოს და სულ არ კიდია. აი ესეთი მორალის ტიპები არიან ესენი რა. კანში აღარ ტევიან ეს დედამოწნულები. და სალაპარაკოა კიდე ამათი შვილების, ამათი მართლა ამ ბოზიშვილების რა. ბოზების და ბოზიშვილების შესახებ. საიდან არ არის ეს დიდი წარსული რა, ეს არის დაახლოებით 50 წლიანი პრეისტორია ამათი თანამდებობაზე ყოფნის 30 წელიწადი ისე რაც აგვაქვს ეს ვითომ და ხელოვნური სახელმწიფო და პლუს ამას ისა რა ქვია აგერ საბჭოთა კავშირის პერიოდის 20 წელი რა უკან და დაინახავთ აი ეს აქტიური პერიოდი როცა ქონდა სახელმწიფო უშიშროების კომიტეტს საბჭოთა კომიტეტს კგბ-ს ხო როცა მამაჩემი დაჭერილი იყო იმისთვის რა ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელებისთვის ეროვნული ლიტერატურის გავრცელებისთვის ეგენი მამაჩემის დამჭერები დღეს თანამდებობაზე ზიან კაცო კობახიძის მამა და ისინი იქ იყვნენ და დავით უსუფაშვილი დღეს რო აგერ ოპოზიციონერად გუტენის თავს და ჩვეულებრივ კომპარტიაში შევიდა 9 აპრილის მერე
და ამაზე განაჩენი საზოგადოებას არ გამოუტანია. მე კიდე ერთხელ გეუბნებით ამას, გულახდილად გეუბნებით, რომ ეს არ არის მხოლოდ რაღაცა საფრთხის შემცველი ფაქტორი. ეს არის საზოგადოების ბრალი, ხალხის ბრალი, აი ევროპა იძახიან. ვინ გაბედავს ხალხო ამას ევროპაში ესეთ დამოკიდებულებას? იმ დღესვე დაამთავრებს თავის პოლიტიკურ ცხოვრებას და სამოქალაქო ცხოვრებასაც. იმიტომ ისეთ ადამიანს განაწესებენ საზოგადოებისთვის განრიდებულ ადგილს და ესეთი ადგილი არის ციხე. და ასეთ ქმედებებს აქვს სანქცია. და ჩვენ ნაცვლად იმისა მივიღოთ კანონი და მივიღოთ სამართალი. გულახდილად გეუბნებით ამას. ჩვენ ვიღებთ რას, იცი? პოლიტიკას, ოღონ ბინძურ პოლიტიკას, პოლიტიკანიზმს. და განსხვავება რაშია, იცი? პოლიტიკასა და პოლიტიკანიზმს შორის პოლიტიკანიზმი არის პოლიტიკით ფულის შოვნის მომენტი, ეპიზოდი. და პოლიტიკა შეიძლება იყოს სახელმწიფოებრივი. შეიძლება იყოს სხვის ინტერესებში შესული. აგერ ახლა გულახდილად გეუბნებით მე. ძალიან მძიმე გეოპოლიტიკური გამოწვევის წინაშე ვდგავართ. დაძაბულია ურთიერთობა აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის. სომხეთმა გაათვითცნობიერა ის, რომ რუსეთის ფედერაციამ სომხებს გაუგეთა სომხური. ძალიან მოკლე რაკურსს გაგიკეთებთ რა. და ამას არ ეგუებიან. ძალიან დიდი ლობი ყავს სომხეთს მსოფლიოში, პლუს არის ირანის ფაქტორი, მიწოდებულია გირანს იარაღი სომხეთზე, იმიტომ რომ არ აწყობს თურქეთის წინსვლა, თავისთავად იქ არის აზერბაიჯანი, რომლის გეოპოლიტიკური მხარდამჭერი არის თურქეთი და მიდინარე ჩვენ ტერიტორიად არ გთვლიან ეგენი საქართველოს რა. და ეს მობილიზირებულია ტექნიკა, რაღაც ცდილობენ რევანშის აღებას. ვისაც გონია ეგ ყველაფერი ასე არ იქნება და რუსეთის როლი ამ ყველაფერში სამწუხაროდ გათიშულია. იმიტომ გარკვეულწილად რაღაცას აბალანსებდა, გესმის? იმათი ძალა, მაგრამ აგერ უკრაინაში უწევს 1000 კილომეტრიან ფრონტზე ბრძოლა და საერთოდ არ ძალია სომხეთისთვის. აქ შეიძლება ისეთი რაღაცა გასკდეს ამ სამკუთხედში. ჩვენ რა გვიქნან, იცი? ჩვენ როგორ ტერიტორია ისე გაგვიარონ. ესა ღია სივრცის თეორია. სამხედრო თეორია. ჩვენ არც შეიარაღებით, არც არმიით, არც პოლიტიკით, არც ვინმეს თანადგომობით და სტრატეგიული ძმობით. ანგარიშს მსოფლიოში არავინ არ გვიწევს. და არც გაგვიწევს. და თურქეთი მოდის. და აქედან ირანის ინტერესები არის. და კვეთა არის ძალიან სერიოზული ესენი. ამერიკას აგინებენ და ამერიკაში დაძვრებიან დაყავთ თავის ყლეფანდურა ცოლები და შვილები საგულაოდ. ავიც მე ძალიან ბევრჯერ შემიძლია ამ თემას შევეხო და ძალიან ბევრჯერ შემიძლია ეს ყველაფერი განვიხილო. იმიტომ რომ აქ ამას საბაბი. აქ ამ საფუძველ საუბარს საფუძველი. და მინდა ყველა მიცოდეთ, რომ ასე მარტივად ჩვენი ქართველი ერის ბედი და ასე ლამაზად, როგორც მაგენი ყვებიან თავიანთ გამოსვლებში არ არის. ამათ საგარეო მიმართულებით შეცვლილი აქვს ერთი პოლიტიკა, ქართველი თუ მოკვდა გადაიხდიან ფულს და ჩამოასვენებენ რა. всё. რომ ეს თემა არ იყოს რაღაცნაირად სენსიტივების თემა. რომ ამაზე არ ილანძღებოდეს სახელმწიფო და კონსტიტუცია პირდაპირ ითხოვს კაც საქართველოს მოქალაქის თანადგომას უცხოეთში. და ვიღაცას რაღაცა რომ მოკვდეს, უნდა თქვან, რომ აი სახელმწიფომ ხარჯი გაიღო და ჩამოასვენა, რომ მისი ვალდებულებები და ხელები დაიბანონ. და ის რომ მოქალაქეს სმა უნდა, ჭამა უნდა, დასაქმება უნდა, კეთილდღეობაზე ზრუნვა უნდა, კარიერული განვითარება უნდა. იდეოლოგიური არსებობისთვის გაფურჩქნა უნდა საკუთარ სამშობლოში. ამაზე არავინ ალაპარაკობს. ამათი პოლიტიკა მიმართულია იქეთკენ დაცარიელდეს ქართველი ერი, დაცარიელდეს ქართული სოფლები და ჩამოიყვანონ ჩინელები. ყველაზე დიდი მასა, ვინ შეიძლება შემოვიდეს საქართველოში, არის ჩინელები, იმიტომ მაგათ აქვთ ტერიტორიის დეფიციტი და აგერ ჩვენ ტერიტორია გვიცარიელდება ამათი პოლიტიკიდან გამომდინარე
იქამდე უკვე იმ დონეზე გათავხედდა ირაკლი ღარიბაშვილი და მისი ნაძირალა ხელისუფლება მზად არიან, რომ ჩინური ენა შემოიტანონ საქართველოში და დაიწყონ ჩინური ენის სწავლა საქართველოში. რა უფლებით? ვის შეეკითხეთ? ქართული ენის დედაენა მოიღეთ ბიჭო სკოლაში სასწავლებლად. ქართული საგანმანათლებლო სისტემა არის დაცემული. და ჩინური ენა რა თმინდა? ქართულად ვერ ლაპარაკობს, ბავშვი ჩინურ ენაზე დაიწყებს ლაპარაკს თქვენი დედა შევეცი, რატომ მერე თქვენი შვილები და თქვენი ცოლები რო წაიყვანოთ ამერიკაში და განარიდოთ ინგლისური იციან უკვე, ხო? და აქ მერე რაც მოხდება, სულ არ გეკიდიათ? სტატუსი გექნებათ ყოფილი პრემიერების, ყოფილი პრეზიდენტების და გაძვრებით, ხო, ქვეყნიდან? არ ვიცი რა. ეს კომედია სათამდე შეიძლება გაგრძელდეს ამ მდგომარეობაში. ეს ჩვენ კარგამდე არ მიგვიყვანს დამიჯერით რა. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც უნდა ითქვას და აღინიშნოს, აუცილებლად ყველა ადამიანს უნდა დაესვას ეს შეკითხვა, ვინც დაიწყებს ქართული ოცნების გაправებას დღეს. რომ რა ინტერესით ცდილობს ირაკლი ღარიბაშვილის გაправებას, მისი პენსიონერი მამის გაправებას, მისი სიმახინჯის გაправებას და თავიდან ბოლომდე ჩვენ ერთმანეთში უნდა დავიწყოთ ლაპარაკი. ასეთი ადამიანების გამორჩევის ეს არ არის პოლიტიზირება ვითარების. ეს არის შექმნა საზოგადოებრივი სტანდარტის. რა შეიძლება იყოს ერისთვის უკეთესი და მისაღები და რა შეიძლება იყოს დამანგრეველი. რადგან სახელმწიფოში არ არსებობს ასეთი მოცემულობა საზოგადოებრივი და სახელმწიფოებრივი აზროვნებისა, ხო? თვითონ საზოგადოებამ უნდა გამოიჩინოს იმუნიტეტი. თუ გვინდა რომ გადაურჩეთ. ძალიან ახლო არის ის მომავალი, რომ საზოგადოების ცნობიერება უკვე არაქართულია, პირდაპირ ვიტყვი ამას. და ძალიან ახლოა ის მომავალი, როდესაც ჩვენს ქვეყანაში ქართული ენა გახდეს უცხო. ჩაანაცვლოს ის ჩინურმა, ინგლისურმა და ასე შემდეგ. და ეს მომავალი ქართულ სახელმწიფოებრიობას წყალებში ამ ვითომ თავისუფალ სახელმწიფოებრიობას უდგას ძალიან მალე. ეს პროცესი აღარ იქნება მტკივნეული. ახლა როგორ არ იქნება? მაგრამ ზოგადად გეუბნებით რა, ძალიან მალე შემოვლდნენ და გაინაწილებენ ქვეყნის ტერიტორიებს. მტკივნეული და უბედური იქნება თვითონ ჩვენი ისტორიული მომავლისთვის. თორე ესენი ნახევარზე მეტი შეგუებულები არიან ამას. აგუებენ უკვე მოსახლეობას, რომ ყველგან შეიძლება იყოს უკეთესი ჩვენზე. და ეს ჩვენ სამწუხაროდ არის საქართველოს ხელისუფლება. და ვიღაცა იტყვის, მე თუ კარგად არ ვიქენი, ჩემი ცოლი თუ კარგად არ იქნა, ჩემი შვილი კარგად არ იქნა, ჩემი შვილი თავგანწირვის მომენტი მოხსნილია და თავდადების მომენტი საზოგადოებას. ამის თქმა მინდა მე. რატო ექნება მაგალითის მიმცემი არავინ არ აყავს? საპატრიარქოა და ნაცვლად იმისა 24 საათი ხმალა მოღებული და ჯვარა მოღებული იბრძოდეს ქვეყნის სულის კვეთების გადასარჩენად იბილწება იმაში რა ქვია ციანიდში და ათას უბედურებაში. ერთმანეთში თანამდებობები ვერ გაუყრიათ სახელმწიფოსთან ვაჭრობის. რა უნდა სადაა მაგაში ღმერთი, სადაა მაგაში იესოს მორალი, მაგაში იესოს მორალია? დღეს ძალიან მარტივ იმას გეტყვით რა ქვია, მაგალითს გეტყვით აგერ. უამრავი საქართველოს მოქალაქის ბედი დამოკიდებულია საფრანგეთის ხელისუფლების კეთილნებაზე და მის ჰუმანიზმზე, რაზეც უყურებ მე აგერ. ამდენი კიბოი ონკოლოგიური ავადმყოფი ჩამოსულია და მკურნალობს. ერთი წუთით რო თქვას ამ ხელისუფლებამ და ამ საზოგადოებამ, რომ არა გვაქვს ჩვენ ხარჯები უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის.
დამთავრდება ხალხო. დამთავრდება უამრავი ადამიანის ყოფა და ცხოვრება. და ეს ნაბიჯვრები 34,000 ევროს ერთ მგზავრობაში იხდიან. რამდენი ადამიანისთვის გამოინახებოდა 34,000-ად გადარჩენის რესურსი. და თუ ასე კარგად ყველაფერი აწყობილი გაქვთ, რატომ მორბიან აქ საქართველოს მოქალაქეები გადასარჩენად, იმიტომ რომ აფიქსირებენ სიცოცხლის მოსპობის საფრთხეს. აი ესაა თქვენი მედიცინა. აი ესაა თქვენი სახელმწიფოებრიობა, ესაა თქვენი მიდგომა. მე ვინც მიყურებს, ყველას ვთხოვ რომ გამოიწეროს ჩემი არხი, იმიტომ აქედან მე ვცდილობ კომუნიკაციას საზოგადოებასთან. ესენი გამოვლიან ეხლა ემის არ იყოს, რა ქვია, ციცერონის ანტიკურ დროში რო თქვა, ფურცელი არ წითლდებაო და გამოვლიან ესენი და იმაზე ილაპარაკებენ, რომ აუ ყველაფერი კარგია რა, ამათი ტელევიზიები ხო არ წითლდება, მაგალითად იმედის ტელევიზია და ვიღაცა ანრი ჯოხაძე მოინახება, ვიღაცა ნინი ბადურაშვილი მოინახება, ვიღაცა ნოე მოინახება და ილაპარაკებს, მე ვის რა ზომის ნიფხავი აცვია. და დაგაჯერებენ, ბევრს თუ არა, ყველას არა. დაგაჯერებენ, რომ ამ საკითხებზე მნიშვნელოვანიც არის საქართველოში რაღაცა. ბევრს თქვენ ამას დაგაჯერებენ. და არ გაწითლებიან ამას ისე გააკეთებენ. ეს ნარკოტიკის რეალიზაციაში ჩაბმული ცხვირ გაწითლებული ბომონდი, წითელი ინტელიგენცია. ბრჭყალებში, უпростоრად წითელი ინტელიგენციის შთამომავლები. კგბ-ს მიერ შექმნილი მეხუთე კოლონა. ტრები და მოღალატეები ამ საზოგადოების, პოპულიზმზე გამოკიდებული ნაბიჯვრები. ეგრეა, ამ მაგნატიზმში იდება ყველაზე დიდი ფული, რომ საზოგადოებრივი გამოშტერება მოხდეს. და მე ვიღაცა ეს ნოე მოიწევს ამ 34,000 ევროდ ბორტ დაქირავებულ ნაბიჯვარს ირაკლი ღარიბაშვილს და წავა იქ სახელმწიფოებრივი საუბრები და ეს პოპულისტური ილეთები გაკეთება ხელების მერე რაკურსებში ფოტოების გადაღება და ახალი სიბილწის მიწოდება საზოგადოებისთვის. აუ რა მაგარია თურმე ირაკლი ღარიბაშვილი პრემიერი კაცი. ეს ივანიშვილის პლასტიკური ბარათების დამზადებელი ყლე, ამის დედაშევეცი მე. ჩვენ არა გვაქვს სახელმწიფო. ჩვენ სახელმწიფო კი არა, საზოგადოებაც არა გვაქვს. როგორი ნანატრი იყო ქართველი კაცისთვის სახელმწიფოებრიობა. როგორი ბრძოლა იყო ამისთვის, როგორი თავდადება იყო და სადამდე მიგვიყვანეს ამგენმა დემოკრატიის სახელით. როგორ დაგვაჩმორეს. როგორ წაართვეს ქართველ კაცს ღირსება. აბა დაფიქრდით თქვენ, თუ ეს ყველაფერი ასე არ არის. აბა დაფიქრდეს ნებისმიერი თქვენგანი, თუ ამ მოცემულობაში ყოფა არ უწევს და ცხოვრება არ უწევს დღეს ქართულ კაცს. მანდა მაინც თითოეულ თქვენგანს უნდა დაუდგეს ქვეყნიდან წასვლის მომენტი სხვადასხვა საფრთხით. შეიძლება საერთოდ არ იყო პოლიტიკასთან შეხებაში უამრავი მათგანი რადგან წავიდა, იმიტომ რომ საკუთარი ოჯახის წინაშე ვალდებულებები ჰქონდა რა. რო ერჩინა შვილები. დაინგრა ქართული ოჯახები, განადგურდა. ცოლი ქმარს დაშორდა და ასე შემდეგ. დადიან ბევრი ბავშვები უდედოდ უმუამოდ სკოლაში. და პოპულიზმი. ჩოხატაურის მერმა სტიქიდან გადარჩენილი ბავშვი სკოლაში წაიყვანა ხელში ატატებული მარაზმი ბიჭო. გეყოთ ეს პოპულიზმი, ეს საზიზღარი პოპულიზმი. თქვენ ხო არაფერ შუაში არ ახართ, სტიქია ხო ყველგან ხდება. მაგრამ რაც საქართველოში ხდება თქვენი არსებობით, პოლიტიკური არსებობით, ის არც ერთ ქვეყანაში არ ხდება. ჩვენ ისეთი ჩამომხობილი გვაქვს თავზე სახელმწიფო, თქვენ კიდე წარმოდგენა არ გაქვთ. ღარიბაშვილის შვილი ამერიკაში სწავლობს. ირაკლი სესიაშვილის შვილი 18 წლის დუჩუნა, მანქანის ქურდი. სახელმწიფო უშიშროების ანალიტიკური სამსახურის უფროსად ყავდათ დანიშნული. გომელაურის შვილი ვიღაცა ქურთმტყნელს რო გაარიდეს, ჯერ ლონდონში გააქციეს და შემდეგ იქედან დამპალი იზორიას საელჩოში შეთხარეს და 9 მილიონი ევროზე მეტი აქვს შეჭმული. ლელა ჩიკოვანის შვილი, ესა ნაბოზვარი ვიღაცა ეგრეთ წოდებული გენერალი გერეუშნიცა
რომელიც კაბინეტში გახდა გენერალი, როგორ იცი, წოდებას გადაახტუნეს. ეგეთი რაღაც არსად არ ხდება. აფრიკაშიც არ ხდება რა. და პოლკოვნიკიდან, ვიცე-პოლკოვნიკიდან გახადეს გენერალი. ბრიგადის გენერალი, თავდაცვის სამინისტროში. რას ტყნაურობს ამას იმ თავდაცვის სამინისტროში ეს დედამოწყული. ჯერ ხო უშიშროებას და პოლიციაში დანიშნეს ეს ნაბიჯვარი. არასრულწლოვანი ლამის 18 წლის. შემდეგ იქედან უშიშროებაში გადაიყვანეს და მერე უნდათ ამერიკაში გაგზავნა სამხედრო ატაშით. და ჯარი არ ქონდა მოვლილი და უბრალოდ არ შეიძლებოდა რომ სამხედრო წოდების არ მქონე პირი უცხო ქვეყანაში დანიშნულიყო სამხედრო ატაშით. და ეს კიდე სრული ჩამონათვალი არაა მათი წოდების ხალხო. და ამის ლაპარაკი ყოფილა წოდვა და მე ვყოფილი ვარ თურმე შეუმდგარი ადამიანი. მე ვყოფილი ვარ თურმე მოცლილი მოცალეობა მაქვს დროის თურმე რომ ამ ყველაფერზე მიწევს ლაპარაკი. მე ამ ყველაფერს უყურებ როგორ იცი? აი ფაქტიურად არც კი ვაქცევ ამას ყურადღებას, რასაც თქვენ ამბობთ. ჩემთვის ეს არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ ამ ნარატივით ვისკვებავთ თქვენ საწოდავებო. მე თუ სადმე რამე გამიკეთებია, მე გამიკეთებია ჩემი ოფლით, ჩემი წვალებით და ჩემი საზოგადოებრივი პლატფორმიდან. სოციალური პლატფორმიდან დაწყებული ყანაში მუშაობით, დამთავრებული სკოლაში სწავლით, უნივერსიტეტში, სამხედრო კათედრაზე, სამხედრო სკოლაში და სამხედრო აკადემიაში. თუნდაც ომის დროს ჯარში, მსახურის დროს და მე საზოგადოებაში ყოფნის პერიოდში. ყველაფერში ჩემს ზურგს უკან არ ყოფილა არავინ. მილიონერები არ ყოფილა. და მაგარი მამიკოები არ ყოფილა. ჩემი საქციელები და შეცდომები რო გაელესა. და შეცდომები მოგდის ყველას. შეცდომები ადამიანურია, შეცდომები დამღუპველი არ უნდა იყოს. მაგრამ არის ორი კატეგორია. კატეგორია, რომელიც საკუთარ შეცდომებზე სწავლობს და კატეგორია, რომელიც საკუთარი შეცდომებით იღუპება. და თქვენ ხართ ის, რომლებიც საკუთარმა შეცდომებმა დაგღუპეს. და ამ დაღუპვას ვინჩივის საკუთარ შეცდომებს აღუპიერთ სახელმწიფოს და ქართველ ერს. სულ ამის თქმა მინდა მე. რა ვიცი, რა უნდა ვილაპარაკო? დამრჩა ისეთი რამე სალაპარაკო, რაც უნდა ვილაპარაკო? ან არ ვამბობ, ან ვერ ვამბობ. ყველა შიში გყავს, ინვალიდია შიში გყავთ, ჯარისკაცია შიში გყავთ, ოფიცერია შიში გყავთ, რიგითია შიში გყავთ, პოლიციელი გყავთ და შიში გყავთ. ტოტალური ტირანია. ქვეყანაში არის დიდი ძმის მეთოდი ჯორჯ ორუელის. მორჩა. ტოტალური ტირანია, მოქალაქე უფლებების გარეშე. დიდი ძმა გითვალთვალებს. ვისაც არ წაგიკითხიათ ჯორჯ ორუელის ეს პოლიტიკური საგა, სადაც სექსიშიც სახელმწიფოა, მაღაზიაშიც სახელმწიფოა, ყველგან სახელმწიფოა. და სახელმწიფო, რომელიც უზურპირებული აქვს ერთ პოლიტიკურ კლანს, რომელიც ყველგან გითვალთვალებს. მე მაგალითად არათუ პარალელს ვავლებ ამ პოლიტიკურ საგას შორის, მე მგონია რომ ორუელი ჩვენი საზოგადოების წევრი იყო და აქ მოღვაწეობდა, აქ ცხოვრობდა და დაინახა ეს უბედურება, მაგრამ იცით რა არის? ეს არის საზოგადოებრივი ადამიანის ევოლუციის ცხოვრების გამოცდილება და ყველა რეჟიმი ერთმანეთს გავს ძალაუფლების უზურპაციის დროს. და ამიტოა ეს სიმართლე ჩვენ რო გვგავს. მადლობთ. მე დავასრულე ჩემი გამოსვლა და დანარჩენი თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ ანალიზი რამდენად სწორ რეალობაში ცხოვრობთ, რამდენად სწორი მიმართულებით მიყავთ თქვენი შვილების ბედი. ყოველდღე ვფიქრობ ამას მე, ყოველღამე ვფიქრობ ამას მე, როგორ შეიძლება სიმართლე მივიტანო ფართო მასებამდე, მიჭირს. ამის გაკეთება, იმიტომ არ მაქვს სათანადო საშუალებები. ამიტომ გამოიწერეთ ეს გვერდი, ამიტომ გაუზიარეთ სხვებს, რასაც აქ მოისმენთ და მიაწოდეთ ფართო მასებს. ეს არის მოწოდება. მოწოდებას აქვს დიდი ძალა. ნებისმიერმა თქვენგანმა შეხედეთ, ამას მნიშვნელობა არ აქვს. გარემოვაჭრე იქნებით, პროფესორი იქნებით, თუ ვინც იქნებით. სიმართლე ეკუთვნის საზოგადოებას, სიმართლე ეკუთვნის ხალხს.
სიმართლეს აქვს ძალიან დიდი ძალა. მე მჯერა ამისი რომ სიმართლეს დიდი ძალა აქვს. ბევრს ამისი არ ჯერა. ჩვენ არა გვაქვს სხვა იარაღი. ჩვენ გვაქვს ერთადერთი რეალობა არის ჩვენი იარაღი არის სიმართლე. ჩვენ როგორც კი დავკარგავთ წვდომას ამ იარაღზე, უკანასკნელი იმედს დავკარგავთ, იმედი კვდება ბოლოს. ოღონდ ისეთი იმედი კი არა აგერა? ბიძინა ივანიშვილის რო აქვს ტელევიზიის სახით შექმნილი. ესეთი იმედი არა. და ისეთი ოცნება არა, როგორი ოცნებობითაც გვაცხოვრა. ქართველა ერს არამედ იმედის, არამედ ოცნების, არამედ სახელმწიფოს კონის უფლება აქვს. ეს ჩვენი მონაპოვარია წლების ისტორიული წლების მანძილზე ხალხო. ამიტომ იფიქრეთ ამაზე, გამოფხიზლდით. თქვენი ძალა ესაა სახელმწიფოს წყარო. ხელისუფლების წყაროა. თქვენი ძალა ძალიან დიდი ძალაა. შეძელით გაერთიანება. დაანებეთ თავი ეს ნაცია ის კოცია ამაზე ძახით შეძელით ადამიანებთან ურთიერთობა ძალიან ცოტანი ვართ. ძალიან ცოტანი ვართ. ყველანაირი პოლიტიკური იდეის გარეშე შეძელით ერთმანეთის გვერდში დგომა. უნდა მოიძებნოს ეს ქვაკუთხედი. მიზან მიმართულად მიდის იმაზე ისეთი ობსტრუქციული პოლიტიკის წარმოება, რომ ეს იმისია. მიზან მიმართულად მიდის ეს ხდება, რომ დაყავი და იბატონეს მეთოდით მოხდეს მერე ძლევა საზოგადოებაზე. ამიტომ არ დაუშვათ ეს ყველაფერი, ამიტომ შეეცადეთ იყოთ ერთმანეთის გვერდში მდგომები და ერთობით, მართლა ძალა ერთობაშია. მაგრამ ძალა კიდე ერთობის გარდა კიდე იცით რაშია? ჭეშმარიტ მიტევებაშია. ვიღაცა შეიძლება რაღაცა იყო ხელისუფლების დროს მუშაობდა. აბა როგორ თავი ხო უნდა ერჩინა. არა ის პოლიტიკური პასუხისმგებლობა ვიზეც არ გადიოდა იმ რეჟიმების შექმნის არ შეიძლება ყველა საცერის ქვეშ ასე ყავდეს და შენ ნაცი ხარ, შენ კოცი ხარ, დაბალ ეშელონებში ხალხმა ერთმანეთს უწახოთ. არ შეიძლება. ყველას შეიძლება ქონდა განცდა რაღაცის შეცვლის და ქონდა ამის შეხედულება, იმიტომ ეს არის ჩვენი ვითარება, სავირთხეთში ვართ მოქცეული. და არ მისცეთ ამათ უფლება გამოიყვანონ თქვენ შორის კაციჭამია. ესენი ამას ცდილობენ თავისი უშიშროებით და თავისი საშიშროებით. მე მაგ ამის ფაქტები. ვიცი ეს პოლიტიკა სადაც იგეგმება. და ამ პოლიტიკის ცვლილება, რადგან ისინი კარგად გრძნობენ თავს ამ პოლიტიკით. ეს ხდება წყარო, მათი წყარო. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ, ეს არის ჩემი სათხოვარი, რომ არ უყუროთ მათ ტელევიზიებს, ვისაც არ აგაქვთ იმის უნარი, რომ ანალიზი არ გააკეთოთ, გადართეთ, გამორთეთ, მეტი დრო დაუთმეთ წიგნებს, მეტი დრო დაუთმეთ თქვენ შვილებს, მათ აღზრდას იცოდეთ და გახსოვდეთ. რომ თქვენ შვილებს ამათი სისტემა არ აღზრდის და არ გაზრდის. არც გაზრდის და არც აღზრდის. მიაწოდეთ ის პროდუქტი, რაც უძველებელია ნებისმიერი ცნობიერებისათვის. ეს არის კლასიკა, ქართული კლასიკა. პოეზია, ლიტერატურა. გაათვითცნობიერეთ. თუნდაც წააკითხეთ, ტრაგედია უგმიროდ არ არის, თუ ვისაც კითხვა ეზარება, ხო? თქვენ წაუკითხეთ. რაში მდგომარეობს არსი, ყოფის? რის პირასა ვართ? ჩვენ ქართველი ერი, რომ მამამ შვილებს გამოცხობის დროს მჭადი შეუჭამა და მეზობლის ხეზე თავ ჩამოკიდებული ობოლი ბავშვები ტირის და მეზობელი ამბობს რაღა მანდა მაინც ჩემ ხეზე, აი ამ მდგომარეობაში ვიმყოფებით დღეს მთელი ერი და მთელი საზოგადოება. გაათვითცნობიერეთ თქვენი შვილები ამ ტრაგედიის არსში. არ არის ჩემი გამოსვლა დემაგოგია. არ არის ჩემი საუბარი ვიღაცისთვის გინდა თუ არა ამ ნეგატივის დაჯერება. არ შეიძლება ყველაფრის მიმართ იყო ჭკუამხიარული. რომ ყველაფერი კარგად არის, დედა რა კარგი არის ცხოვრება. იმიტომ რომ რეალობა იცვლება. რეალობა სხვანაირია. და მერე თქვენი შვილები დგებიან თქვენს ადგილზე, თქვენ წლები უკან გწევთ.
თქვენი მშობლების ადგილზე და თქვენს ადგილზე დამდგარი თქვენი შვილები გაცილებით ღატაკები არიან ვიდრე თქვენ ხართ დღეს. და ამას დაემატება პლუს კიდე სულიერი და მორალური სიღატაკე. და თქვენი შვილები დარჩებიან აბსოლუტურად უიარაღოდ. ყველანაირი სიმართლის გარეშე. სიმართლე არის ისეთი იარაღი, რომელიც არ ჟანგდება, არ ტყდება, მასზე არ მოქმედებს არაფერი და ნუ გადააქცევთ ერის ამხელა სიმართლეს დიდ სიცრუეთ და ნუ იცხოვრებთ ამ სიცრუეში. მოდის არჩევნები, ეგზალტირებულია ყველა სფერო, გააკეთებენ, დახარჯავენ ფულს, მათ ფულსაც დახარჯავენ, არა მარტო თქვენ ფულს და პროგრამა იქნება ნული, ძალები იქნება თანაბარი, ეს ყველაფერი იქნება არეული და საზოგადოება ამ მოზაიკიდან მიიღებს იმაზე დიდ უბედურებას, ვიდრე იღებს, თუ რა თქმა უნდა არ გამოფხიზლდება. ბოზები და ბოზიშვილები. არ დაგავიწყდეთ კგბ-ს შვილობილი კომპანიები როგორ მუშაობენ დღეს საქართველოში. აი ეს ხარიბაშვილები, აი ეს ჩიჩილაკები, კაცმა პირდაპირ თქვა, კაცო. პირდაპირ თქვა. იმაზე ვამბობ. ენაზე მადგას მისი სახელი ჩიჩილაკა. კობახიძემ რომ ესო ეროვნული ცნობიერებაო, ესო მე ვფიქრობ, საერთოდ არ ვიციო ჯერ ერთი რა არისო და მე მეორე მე ვფიქრობ, რომ ძალიან საშიში რაღაცა არის. ეს ხო ჩემი წამონატყორცნის სიტყვა არ არის, ბესელია უჯდა იგვერზე დღეს რო ოპოზიციონერებს ის ცნობილი პუტანკა. აბა მართალი ძალიან საშიში რამეა ეროვნული ცნობიერება. თუ გამოფხიზლა ხალხი და მოვიდა ეროვნულ ცნობიერებაზე, ხო მოგეთყნათ დედის ტრაკი იმ საათში. ხო დავით აღმაშენებლის მეთოდით გაგიკეთებენ პროქტოლოგიურ ხვრელში დიდ სარს და რომელი მეკონია გაასწრებთ ქვეყნიდან, ან გახვალთ. თუ ერთი ადგა ხალხი ფეხზე? საერთოდ არ არის იმისთვის პარტია საჭირო, პარტიები საერთოდ არ არის საჭირო იმისთვის, რომ ქვეყანაში საზოგადოებრივი მმართველობა დადგეს. მე ბევრი დაიწყებს რა ლაპარაკს, რომ არ არის ეს გამოსავალი, ეს არის პრობლემა. არ არის ასე. მე ვფიქრობ ტოტალურ უსამართლობაში, სადაც სასამართლო, სადაც ტელევიზია, სადაც ხელისუფლება და კიდე პოლიცია უშიშროება თავდაცვის და ესენი არის წარმოადგენს ერთ მხარეს ანტიკონსტიტუციურ ძალას, ასეთ წარმონაქმს და ტირანიას ჭირდება რევოლუცია. არ დაიწყოს ახლა არავინ კარგი არაფერი არ, ამაზე უკეთესი უარესი რატო უნდა დაგემართოთ. ამაზე უარესში როგორ უნდა მოხდეთ დღეს რო ხართ. თქვენ ეხლა რაშიც იმყოფებით, თქვენ ამაზე უარესი არ მოგიწევთ. ქვეყანაში უნდა მოხდეს აგერ საფრანგეთში 21 რევოლუციაზე მეტი მოხდა. რა, ცუდი ყოფა და ცუდი მდგომარეობა. ხდებოდა რევოლუცია, არ მოწონდა ხდებოდა კონტრრევოლუცია. და ესე ვითარდებოდა საზოგადოებრივობა, რესპუბლიკანიზაცია და სახელმწიფო. აგრია არ უნდა შეეშინდეს საზოგადოებას ნაბიჯების გადადგმის და ცვლილებების ხელისუფლებების რა არის კაცო 2 და 3 ხელისუფლება იყოს 4-5 მეტი იყოს რაც უკეთესი იქნება ხალხისთვის და საზოგადოებისთვის მეტი მოვიდეს მეტი წავიდეს რა საჭიროა ამდენი და იმდენი წესრიგის კანონის დოვლათის შესაქმნელად ერთადერთი რაღაცაა საჭირო დისციპლინა აუცილებელი და რეჟიმი და დისციპლინა რას ნიშნავს დემოკრატია რაც მინდა თავისუფლად რაც მინდა ის ვაკეთო მოდი ჩამოდი ერთი აქედან ნახე და აკეთე ის რაც გინდა თუ მაგარი ბიჭი ხარ ორ წუთში მოგიყვანენ თავის ჭკუაზე და გაგაკეთებიებენ იმას რაც აღიარებული და დეკლარირებულია დემოკრატიად და წესრიგად და რა ის რომ ვიღაცა ღარიბაშვილმა თავისი პენსიონერი მამის გამოყენებით მიიღოს პირადი სიამოვნება ამას ვინვის აპატიებს ხალხო აგერ საფრანგეთის პრეზიდენტი ყოფილი
იმას შეხვდას რაღაცა კადაბს ჩუმად და ის არაფერი ეს და ციხეში ჩასვეს კაცი. და ის ნაბიჯვარი იმან ქვეყანა რო დააქცია სააკაშვილმა. იმას აპროტესტებს რატო ვზივარ მე ციხეში პრეზიდენტი ვიყავი. და ესენი იმას ეუბნებიან ჩუმად იყავით, თორე კიდეა შენზე ცოდვები კიდე დაგიმატებ ძევიდან. არ ვიცი ბიჭო და ამ დროს ჩვეულებრივი ადამიანები სასჯელს იხდიან ტრაგედია უგმირო სიუჟეტისთვის, შვილებისთვის მჭადი რომ მიეტანათ. და ახლა ახსენდება ღარიბაშვილს, რომ თურმე შეიძლება გამოვიდეს ამინისტია. რომ იქ მარტო ზურაბიშვილმა არიწყალოს ვიღაცები და სენტიმენტები ამასაც კონდეს პოლიტიკური ვიღაცის მიმართებაში, რომ ილაპარაკოს და ასე თქვას და ისე თქვას. ნამეტანი დიდი ფაქტიურად რაღა დარჩა, რომ ვიღაცამ სათავისო ქონი მოიწყოს. ეგ რას გავს ყველაფერი, იცი? სტრიპტის ცეკვები რო არის. და საზოგადოება რო უკანალში იმას უტენის იმას. საზოგადოება რა ახურშებული მასა, ეგზალტირებული მასა, ნიფხავში რო უტენის ამ დედაკაცებს, მეძავ დედაკაცებს. ფულს აი ესე იქცევა დღეს ნებისმიერი პერსონა, ვისაც სურს სენტიმენტები მიიღოს საზოგადოების და იმ საზოგადოებაში თავისი როჟები ყავთ კიდე დანერგილი. და ისინი ერკემლებივით ცდილობენ, აი ქართული ფილმი როა, სხვა იმას თხას რო ცხრები შეყავს სასაკლაოზე. ეს არის მთელი სისტემა ძალაუფლების დაკავების და ესე მარტივად მე ამაზე ვერ დაგილაპარაკებთ. და ძალიან დაბალ ნიუანსებამდე დადის ეს და დაბალ ცნობიერებამდე დადის ეს. ვიცი მე ჩემი სათქმელი ვთქვი, ჩემი პოზიციები გამოვხატე, მე ამ ყველაფერს არ მეშინია, არაფერს არ მეშინოდა და ჩვენ ახლა გასააზრებელია თქვენი. როგორ იწყება თქვენი დღიური ცხოვრება, რა არის თქვენი დღის ბოლო, რას შეადგენს შვადღე და როგორ გრძელდება ასე და რა პერსპექტივაში ხდება ეს ყველაფერი და ფიქრდით ერთ მშვენიერ დღეს და ეძებეთ გამოსავალი და გამოსავალი ამ ქვეყნიდან წასვლა არ არის მე იძულებული გავხდი იძულებული ყველანაირ ფინანსურ გაჭირვებას გაუძლებდი არ მილხინდა ჩემ ქვეყანაში მაგრამ მაგისთვის არ დამიტოვებია ქვეყანა წლების მანძილზე იძულებული გავხდი იმიტომ იყო სიცოცხლის საფრთხე და თავგანწირვის კი არ მეშინოდა ეგ ბევრჯერ გამიკეთებია აზრს ვერ უყურებდი ამ თავგანწირვის და მე ვფიქრობ რომ მეომარი ხარ და შენი ქვეყნისთვის იბრძვი ნებისმიერი ფრონტზე იქნება ეს ტრადიციულ ომში თუ იქნება ეს საზოგადოებრივ ფრონტზე შენ უნდა გქონდეს იმის საშუალება რომ ბრძოლის დროს თუნდაც სიკვდილისა შეინარჩუნო ღირსება აი ამისთვის ვარ მე აქ და ამისთვის ვიბრძვი აქედან და ბრძოლას ყოველთვისა აქვს აზრი და განსაკუთრებით ეს ეხება იმ ადამიანებს, ვინც საკუთარ სულს არ ყიდის, ვინც საკუთარ ხორცს არ ყიდის. მე ყველაფერს აქედან ვერ დავაანონსებ, რა თქმა უნდა და არ დავაანონსებ, იმიტომ რომ ერთი 7 ბოზი მაინც მაზის იმას ჩემ სოციალურ ქსელებზე და გახსნა განმარტებებს წერს, რომ აი ესე გააკეთა, ეს თქვა და აწოდებს მე იმ ტუალეტის ფურცელს ვიღაცას ზევით ოპერატიულ ცნობას რო უძახის და მე ამ სიამოვნებას მაგად არ მივანიჭებ. იმიტომ რომ მე ამათთვის მინდა რომ ბევრი სიურპრიზი გავაკეთო. და თანამედროვე დროში სადაც ბრძოლა ესეთი ფორმით მიდის, დამიჯეროს ნებისმიერმა თქვენგანმა, რომ ამაზე დიდი კონტრძალა არ არსებობს, როგორც მართალი სიტყვაა დღევანდელი ტირანიული რეჟიმისთვის. კი, ამას გამბედაობაც უნდა, ამას უნდა ბევრი რაღაცა. და აუცილებლად უნდა შევძლოთ ჩვენ კონსოლიდაცია. ჩვენ ძალიან ბევრი ემიგრანტი ვართ უკვე ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ჩვენ ვიცით რა არის შავი და რა არის თეთრი. და რა არის ევროპული ღირებულებები და არა ის. ვიღაცა ღარიბაშვილი რაღაცას მტენის აქ მე და ვიღაცა ლომჯარია. მარიონეტები ესენი. თითქოს ადამიანის ბედზე მოზრუნავები. ამიტომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ კონსოლიდაცია და უნდა შევქმნათ პირველ ეტაპზე ტრიბუნა. პლატფორმა იმისი, რომ ყველას ყველაფერი არ გაუვიდეს. ბევრი ვართ ასეთი და ვართ ძლიერები და ჩვენი ძალა დარწმუნებული ვარ რომ იქნება ერთობაში. ამიტომ იფიქრეთ ამაზე, მომაწოდეთ თქვენი აზრები, მე ამას გავიზიარებ ყველაფერს, წავიკითხავ, გავუკეთებ ანალიზი და გარკვეულ დროში მე პასუხს დაგიბრუნებთ. მე ამაზე ვფიქრობ, მაგ ამაზე საუბრები.
მაგრამ ახლა ქართულ ოცნებას მე აქედან არ გავაბედნიერებ, ყველაფერი უთხრა. და ყველაფერს აქედან დაღეჭილად მივაწოდო იმ ბრიყს, მე თავის აზრებს რომ მოჯვამს და მიაწოდებს მის უფროსს. აქ საკმარისი მასალა თქვენი ნამუშევარი ბრჭყალებში და ასაკმარი უფრო ამ უშიშროების ფაილებიდან რაც გაავრცელეთ და მე ვიცი ზუსტად რა აქამდეც ვიცოდი მე რასაც ვიხებოდი და ახლაც ვიცი უფრო კარგად ვიცი რასაც ვეხები. ამიტომ ეს აუცილებლად გასაკეთებელი იქნება რომ ყველას ყველაფერი არ შერჩეს მაგ ქვეყანაში. ევროპის სახელით მოძრავ ტირანებს ქართულ ოცნებას და ოლიგარქ ბიძინა ივანიშვილს. ფარცხალაძეო და სანქციებს. მე არ ვიცი ახლა ეს ფაქტი, მე ამითი დავასრულებ რა. დასასანქცირებელია ბიძინა ივანიშვილი და ყველა ის პირი, ვინც წლების მანძილზე ეკონომიური ძალაუფლებით ინარჩუნებდა ტირანიას ქვეყანაში. ამიტომ ვინც ამას აკეთებს, პირდაპირ მინდა უთხრა, რომ გადადგას თამამი ნაბიჯები. თამამი ნაბიჯები, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სასიგნალო პოლიტიკა საქართველოს ხელისუფლების მიმართ. და ეს ყველაფერს მიიყვანს, ეს პირდაპირ ეხება გეოპოლიტიკურ ვითარებას ქვეყანაში. და რა თქმა უნდა, ამას ექნება თავისი გამოძახილი ქართული ოცნებიდანაც და ამ ყველაფერს უნდა თავისი სწორი აღქმა და სწორი დანახვა. გმადლობთ ყურადღებისთვის. დღევანდელი ჩემი გამოსვლა დავასრულე. მე სხვადასხვა თემებით კიდევ დავბრუნდები თქვენთან და ვილაპარაკებთ ამაზე. მანამდე გთხოვთ, რომ ყველამ გამოიწერეთ ჩემი არხი და ყველას ვთხოვ, რომ გააზიარეთ და მიაწოდეთ ეს საზოგადოებას.